ბატონო გიორგის მეუღლე გიორგი შეხარ სამარცხვინო ადამიანი მატყუარა და თან ეხა შენ მე შენადგა წავიდოდი გადავდგებოდი იმიტომ რომ ესე არ შეიძლება და ასეთ ადამიანს იყოს მინისტრი როგორც შენ ხარ ეხლა იმედი მაქვს ამას უყურებ თუ არ უყურებ ამბავს მოგიტანენ და ასეთი წყვილები, ასეთი უხარისხო მუშაობა არ შეიძლება იყოს საქართველოს განათლების სამინისტროში. მე მწვენია. მე მწვენია რომ ამ ადამიანს ვიცნობდი და კარგი ურთიერთობა მქონდა. მაგრამ რაღაც ბატონო გიორგი, მე ხარ რაც თქვა, ეს არის უბრალოდ წყვილი, იმიტომ რომ რომელს გულისხმობთ? აი მოდი დავიწყოთ სტუდენტების კონსტიტუციურ უფლების დარღვევაზე, ხო საუბარი. თქვენ შეიძლება ხარ თუ სტუდენტებს აქვს კონსტიტუციური უფლება, მე ხარ რაც არ უნდა ჩავწერო, ჩემში დაგანაზე ეს თქო ბათილია ისედაც. ეხლა მე რო დავწერო, რომ რაღაცა შემილია, არ ვიცი, მათი ციხეში ჩასმა. ხო არ შემილია მაინც. მე რო ჩავწერო, შეიძლება მათ რაღაც უბძანონ და ფიზიკის კანონები დაარღვიონ. ხო ვერ დაარღვიონ მაინც, არა. თუ ადამიანს აქვს კონსტიტუციური უფლებები, ან კანონით განსაზღვრული უფლებები, მე რაც არ უნდა ქაღალდები წერო, ეს არ მოხდება მაინც. გარდა ამისა, მე დაგკითხა რომ ეს 609 სტუდენტი, რომელიც გაირიცხა უკვე ჩვენ დროს, გაირიცხა ამ წლების განმავლობაში მოხდა ეს თქვა ეს ისე. ჯერ მე დაგაირიცხა, მე ნაკლები და ზიაში ხლა ეს პრობლემა აღარ არის ეს მასობრივი. ეს არის სტუდენტები, რომლებმაც ვერ ჩააბარეს 6 გამოსვლიდან 5 გამოსვლა ერთ სემესტრის განმავლობაში. ანუ ფაქტიურად არ ისწავლეს. არ ისწავლეს არანაირად. და არა ამ მიზეზით ვთქვათ, რომ სამსამსური ვერ გადაიხადეს, რაზეც ხო საუბარია. ეს ტყუილია, ესე არ მოხდა და მეორე წკირო ხო, ეს არის ტყუილი და რეალურად ამის გამო პირიქით ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველანაირად წინ წავიდეთ. მათ შორის არის სტუდენტები, რომლებიც მაგალითად ახლა მაგალითად სტუდენტები არიან, რომლებსაც ვერ შეძლეს გადახდა და ჩვენ მათ შევთავაზეთ უნივერსიტეტში ემუშავათ. რაც მარტივი სამუშაო ბიბლიოთეკის გადახარისხებასთან დაკავშირებით, მარტივი სამუშაო მივეცით, რაშიც თვეში იღებენ 200 ლარს, რაც მათ საშუალებას აძლევს, რომ ამ ფულით გადაიხადონ სწავლის საფასო. იქვე უნივერსიტეტში მუშაობენ, სწავლას ხელს არ უშლის და სწავლის საფასო გადახდა შეუძლიათ. 50 კაცი ეგეთი. კაი, ბატონო კახაბ, რაც მინდა მთავარი კითხოთ, რახან ესეთი ხმაური და აჟიოტაჟი მოყვა საზოგადოებაში და თქვენი მხრიდანაც განათლების მინისტრი ამბობს, რომ თუ გაქვს დარღვევა, გამოასწორენ უქმნი პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, სარჩულს და დაიბრუნებთ ავტორიზაციას. ანუ რა ციცავა უნივერსიტეტი? ეს არის მკნარი ტყუილი. მინდა ბატონი განათლების მინისტრი, ბატონი არა, არ მინდა უძახო, ბატონი განათლების მინისტრი ეთყობა კანონმდებლობა არ იცის, რაც თქვენაც არ ერთხელ აღნიშნა. ეგეთი რაღაცა გადავადებული ავტორიზაციის ჩამორთმევა არ არსებობს კანონმდებლობაში. არასდროს არის მოგონილი ამჯერისთვის, რომ როცა მიგვქნა რომ სასტატუსის ბოლომდე რომ გაგრძელდა ამ ხუნის კონტექსტში რაღაც სპეციალური განათლება. ავტორიზაცია ხო, კანონმდებლობას თუ წავიკითხავთ, იქ არ არსებობს ეგეთი ვადი, ანუ პირობიანი და გადავადებული ავტორიზაციის ჩამორთმევა. ხო? ამ იმიტომ რომ ავტორიზაცია ნიშნავს რომ ანუ რა არის ავტორიზაციის შინაარსი? ავტორიზაცია ამბობს რომ ამ უნივერსიტეტში სწავლა არ შეიძლება განხორციელდეს, ანუ იმიტომ რომ თუ შეიძლება 4 თვე ვასწავლოთ, ხო? რადო კიდე 4 თვე შეიძლება ვასწავლოთ მაშინ? რადო არ შეიძლება? ნუ ეს ალბათ იმ სტუდენტებისთვის, ვინც ასრულებენ ავტორიზაციას. ჩვენ ხო ეს ხო არის დაკავშირება განათლების ხარისთან, ანუ ჩვენ თუ ვერ ვასწავლით მათ, ან კიდე 4 თვე მათ ვერ ვასწავლოთ, რა გვინდა? ამიტომ კანონმდებლობაში არის მკაფიოდ ჩაწერილი, ხართ მე ეს კანონმდებლობა შეიძლება არ მომწოს, მაგრამ მკაფიოდ ჩაწერილია. გაუქმდა ნიშნავს რომ აღარ შეიძლება სწავლება. მინისტრი მიხვდა რომ ხათაბალაში გაეხვია, რომ მან ჩემთან ბრძოლის პროცესში და მე დაგითხაც რომ ხარვეზებზე რო იყო საუბარი დღეს ჟურნალისტებს ამხარი რომ არის ერთი უზარმაზარი ხარვეზი, აგრარულ უნივერსიტეტს აქვს ერთი უზარმაზარი, ანუ უზარმაზარი არა, მაგრამ საკმაოდ სხვილი ხარვეზია. 187 კილო, აგერ ვზივარ მე ეს ხარვეზი, ხო? მე ვარ მთავარი ხარვეზი აგრარულ უნივერსიტეტის.